1492 წლის აგვისტოს ესპანეთის საპორტო ქალაქ პალოსიდან უცნობი დასავლეთისკენ კურსი აიღო სამმა კარაველამ, რათა აღმოეჩინათ უმოკლესი გზა ევროპიდან ინდოეთისკენ. ამ საზღვაო ექსპედიციას მეთაურობდა ქრისტეფორე კოლუმბი. ზაურობა ორთვესა და რვა დღეს გაგრძელდა. 79 დღეს, 1492 წლის 11 ოქტომბრის ღამე, 12 ოქტომბრის დილამ შეცვალა კარაველა სანტა მარიას მორიგემეს ვაურმა ესპანურ ენაზე დაიღრიალა. ბიძა! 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 კარავა! დავშვით იატრები! ნავები წყალზე! შემთხვევისათვის ესპანურად დაიყვირა კომანდორმა. მოულოდნელად მოისმა პასუხი უცხო ენაზე. არამარიხო! ამხავით! გიმარჯოს. გამარჯობათ, შემობათ. გამარჯობა. უპასუხეს უცხოელებმა ესპანელებს და თითქოს აქ არაფერიაო, დაწყებული საქმე განაგრძეს. ერთი წლი გადაები კიდე დადებენ ერთმანეთსა. მიეცი ბიჯუნას პური. ინდოელები? არა მადა, ეგენი ინდოელები კი არა, ინდიელები გახლავა. ეს ხომ ინდოეთია? ინდოეთია? არა გენაცვა, ეს ამერიკა. ეს ინდოეთია. რა დაუჯერებელი ყოფილ ხარ შენ ანგათო? იქნება ბური სხვას მასწავლო. შენ თვითონ ვინახარ? მე ქრისტეფორე კოლუმბი ვარ. თქვენ ვინახარ? ჩვენა რა ჭველები გახლავართ, ჩემო ბატონო. ეს რომანოზია. ეს მარკოზი. ეს ტატუნიკა. გახლავართ ბატონო. მე კიდე თქვენს კარგად მოგეხსენებათ. ბიკენტი გახლავართ, ჩემო ბატონო. ოთხივენი დაჭველები ვართ. დაჭველები? ო, ნიდან შეგა. კოლუმბი ჩაფიქრდა. ჩაფიქრდა ღრმად.
მერეკი სახე გაუნათდა და წამოიძახა. ყველაზე სწრაფები მსოფლიოში. რაჭა, საქართველოს ერთ-ერთი უმშვენიერესი კუთხე, მის ჩრდილო-დასავლეთით მდებარეობს. კავკასიონის ქედსა ჩრდილოეთიდან და სვანეთს, იმერეთს და სამხრეთ ოსეთს შორის დანარჩენი სამი მხრიდან. რაჭა მთიანი ქვეყანაა. ზემო და ქვემო რაჭა. სორია მეგობრის შენიშვნა. მართლაც რაჭა იყოფა ზემო და ქვემო რაჭად. ზემო რაჭაში მთები უფრო მაღალია, ვიდრე ქვემო რაჭაში. ამაში თქვენს ადვილად დარწმუნდებით თუ ყურადღებით და აკვირდებით რელიეფს. მაყურებელს შეუძლია დარწმუნდეს რაჭის მშვენიერებაში. მთების გარდა აქ ბევრია სუფთა ჰაერი. ჩვენს დროში ეს ხომ სიმდიდრეა. ნახეთ? აქ ბევრია თვალწარმტაცი ხეობები, ტყეები, სწრაფი მდინარეები. ისეთი კამკამა წმინდა წყლით, რომ დაჯერებაც ძნელია. ალპიური მინდვრები, წყაროები, ჩანჩქერები და სამკურნალო მინერალური წყლები. ერთ რამეში არ გაუმართლად მხოლოდ რაჭველებს. აქ ძალიან ცოტაა სახნავი მიწა. რადგან მიწა ცოტაა, რაჭველები ერთადერთნი ქართველთაგან ძველი დროიდან სხვა ქვეყნებსა და კონტინენტებზე მიემგზავრებოდნენ საშოვარს. ამიტომ იყო, რომ ამერიკაში ესპანელებზე ადრე აღმოჩნდნენ და სარწმუნო წყაროების მიხედვით თვით ქრისტეფორე კოლუმბს შოთის ბურებით მიეგებდნენ. მათეს ისტორიული ფაქტი ფოტოზე აღბეჭდეს და შთამომავლობას შემოუნახეს. რაჭველები პრაქტიკული ხალხია, მაგრამ არც იმდენად, რომ უცხო მხარეს ფეხის მოკიდება შეძლებოდათ, ან და ღმერთმა დაგვიფაროს გამდიდრებული ყვნენ კიდეც. ასე რომ, მათ დიდი ხანია მიატოვეს შორეული ქვეყნები, ცხოვრობენ ახლა საქართველოს დიდ ქალაქებში და მისტირიან რაჭას. თუ წინათ რაჭველები კარგ დურგლებად, მზარეულებად, ხაბაზებად და მწირთავებად ითვლებოდნენ, ახლა მათ შორის იმდენი მეცნიერია, რომ სურვილისამებრ შეიძლება გაიხსნას რაჭის მეცნიერებათა აკადემია. 18 აკადემიკოსი, 72 მეცნიერებათა დოქტორი, 212 კანდიდატი, გეოლოგები, ენათმეცნიერები, ფიზიკოსები, აგრონომები, მათემატიკოსები, ექიმები, მსახიობები, რეჟისორები, ფეხბურთელები, ორი მეხანძრე. და ერთი სასწრაფო დახმარების მძღოლი. თუმცა ავიანები ამბობენ, რომ დედა იმერელი ხავსო. ვახუშტი ბატონიშვილი. ნახოთ რა წერს რაჭველებზე ვახუშტი ბატონიშვილი. მე-18 საუკუნის ცნობილი ქართველი ისტორიკოსი, გეოგრაფი და რუკების შემდგენელი. რაჭა. კაცანი ტანოვანი. ხნენი. ბრძოლასა შემართებულნი. ძლიერნი. უსაქციო ქალნი მშვენიერნი, მგცევნი და მეორნენი. გმადლობთ. არა. ნახვამ. რაჭველები მღერიან. სიმღერას მოგვიანებით ისევ დაუბრუნდებ. იქნებ ბოლოს და ბოლოს ფილმის დასასრულამდე გავარკვიოთ, რა დაუბარა რაჭველებს წერეთელმა. გავიდეთ გარეთ. შეხედეთ,
ნამდვილი რაჭველი. ხედავთ როგორ ზის. წყნარად, აუღელვებლად, ფიქრიანად. ასე მხოლოდ რაჭველკაც შეუძლია, სხვას არ არის. მეგობარო, ბოდიშს გიხდით რომ გაწუხებთ. ხომ ვერ გვეტყვით, რაზე ფიქრობთ? ჩვიდმეტი. აა, გასაგებია. ჩვიდმეტი. მადლობთ, მადლობთ. რა ჩვიდმეტი? ვერ გავიგე? უნდა ვკითხო. აპატიეთ, რას ნიშნავს ეს მაგიური რიცხვი 17? ხომ ვერ მეტყვით გეთავა? 18. არა! 18. არა, ძმაო, ეს რაჭველი არ იყო, არა! აი ესენი კი ნამდვილი რაჭველები არიან. სიდარბაისლით, სიდინჯით, სიკეთით, პატიოსნებით გამორჩეული ხალხი. საწყენია, მაგრამ იყო დრო, როცა რაჭველებს მოგრძალებით რომ ვთქვათ, დინჯად მოაზროვნე ხალხა თვლიდნენ. მათ უამრავ ტყუილს უგონებდნენ დაახლოებით ასეთი ხასიათისას. ეს მოხდა ძველად, 100, 200, 300 წლის წინ. აი ამ მოედანზე სიკვდილმისჯილები გამოიყვანეს. სიცოცხლე შეუნარჩუნებ იმას, ვინც რაჭველს გააცინებს. თითო ხანცითავ აფრიკაში ჩემი ნადირობის ერთი სამაგალითო ისტორია რომ მოგიყვეთ. თუ შეიძლება მე ძალიან დიდი მეტი მაქვს თქვენ სამართლიანებს. რატომ გინდა ბიჭო ჩემი სიკვდილი მაინც და მაინც? ერთი ტყუილად მაინც გეცილა ბიჭო. იმერელი ჰაი ჰაპ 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 ჰაპ
Gam gagatsina, chemo matos. Begrelis modakhulba. Nadiroba. Otkas, mavira. Am temaze tanamedrovi anekdotebis bevria. Ai ramdenime madgan. Ასეძებ, რაჭველები. მატარებელს. პირომელი მატარებელი გინდა? რიონის. ოცი ზოტია, რაც თავიდა მატარებელი, ოცი ზოტია, ეს თავი. წასულა. ხედა ვიგენდი. Ida kargi bir bine törem, teli saati de uygulayan evdit. Kadahtet. Atamde dayıtuli. Amaz gamo kaçav. Paraşuti gayık sneba, gayge. Rarisa gauge bari, dayıtuli atamde. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი. გამოკაჩე, გაიხსნა, გაიგე. აბაწავებით. აბაწავებით. Ati. Abaton. Margoza. Midi, midi, kaçal. Margoza, vidi. Kaçar diye titiz çekaço. Margoza, rai ko. Zara sami da git çekaço. Kadro zara para ki çekaço. Margoza, kadro kaçerdi. Lagas mindo da metko. Vidi, vidi. Ha? Auti, auti. Moi, sata, shekatso, erti tzuti, ar shekizli ero mamiz mino, shekatso. Ati, zeyit da mere vila barakot. Ha, ha, ha. Mchandami.
მომედის. დადგი მე შვიდია. გინდოდა გეთქვა, გისმენ ახლა, ვიკენდი. რადა, სადარბაზო შეგვეშალა, ხო იცი? ყველა ანეკდოტი რაჭველებზე აგებულია მათ გულუბრყვილობასა და სიდინჯეზე. ჩვენ რაჭველები ამას არ ვეთანხმებით. დიახ, ჩვენ რაჭველები ამას არ ვეთანხმებით. საწინააღმდეგო მოსაზრების დასამტკიცებლად რაჭველებმა საქართველოს მრავალგზის ჩემპიონისა და ოლიმპიური თამაშების პრიზიორის მარათონულ სირბილში აბიბო სირბილაძის წინააღმდეგ გამოიყვანეს სპორტ საზოგადოება პიშევიკის ნაკრების წევრი პირველი თანრიგის შეფმზარეული აფრასიონ მალაქიაძე რაჭველიშვილი. ჩვენ ვესწრებით საუკუნის ამ სუპერმარათონის სტარტს, რომელიც იწყება აქ, ჩვენთან რაჭაში, ქალაქ ონში, ოედაზე, მდინარე რიონზე გადებულ ხიდთან. სტარტზე! ორენზადენ! ურანღება! რაღაც უცდი. ელაირი ბინიარდე იღა. ხანა ოფლიანე ვიგა. არა ჩქარდე. აბა ხე. კვირად წამოვისღეთ ამგვარი რამე. არა, ჩვენი საქმე სირბილში გაჯიბრება. ითომ რატომ არ არის ჩვენი საქმე? ალი ჰაჯი, გუდამ ვაი. აბჩა. საით გარბიხარ დაჭველებო. მოგდევენ კაცე. ვერა ხედავ. გას გარბიხარ თქვენ ამდენი ხართ ეგენი კი ორნი. თქვენ გვარი გძით რომელს მოგდევ თუ არა? არავინ იფიქროს რომ რაჭველები შიშმა გააქცია. სულაც არა. გაურკვევლობა. რომ სწოდოდათ რას ერჩოდნენ დევრები? ან რომელთან კონდათ საქმე? ისერტი დაელოდებოდა და გაუსწორდებოდა. გავიხსენოთ როგორ მოექცა ყაჩახებს მარკოზის ბაბუა, ისიც მარკოზი. ეთა ხორჯინი. ხორჯინი. მოდი ახლა ხორჯინი გეუბნები. აიდა. აუსი ახედანა ნაკრინტი არსა დაძრა თორე თავს წირში მოგაჭრი. ისმინეთ ჩვენი ჯირიმა. გამეხმარე. ასე როგორ გამოყო თავის სოფელ ქვეყანაში. ერთი ეს ჩოხის კალთა გამეხრიტეთ წვით. სხებსაც შევაშინებ და სახსიც თავს გავიმართლებ, შევეწინა აღმდე გეყეთქვა. მესროლე შენი ჯირი. მესროლე?
ერთუნა კიდე მესროლე. მეილი შეძარეკე. ახლა აქითა მეცა. გეყოფრიყო, დაბეთ გატენო უნდა. დიდხან უნდა გატენა. დიდხანო, დიდხანო, ო, დიდხანო. აი აბა დრე დასკიტე. ახლა. რას? აი, აი, გატ ხერებიო. ხერი შევირო მეტკი. აი, აი. აი ხომ ხედავთ რომ გამბედაობას ყოფნით რა ჭველებს და ეშმაკობაც მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს რეპორტაჟს შეჯიბრის დაწყებიდან ორი დღე გავიდა რამდენიმე საათის შემდეგ გამოჩნდა აფრასიონ რაჭველიშვილი როგორ წააგავს მისი სირბილის რიტმის სიმღერას ადრე რომ მოგისმინეთ ა? დაუგდეთ ყური მე მგონია რაჭველების მომღერალთა გუნდი ჯერ არ გაჩერებულა სიმღერის სიტყვები იგივეა იდუმალი პრავლის მთქმელი რამდენიმე სიტყვა საჭმელზე. საყოველთაოდ ცნობილია, რომ რაჭველები საუკეთესო კულინარები, მზარეულები, კონდიტრები და ხაბაზები არიან. ადრე, უმაღლესი კლასის ყველა ღირსეული რესტორნის მზარეული რაჭველი უნდა ყოფილიყო. დღესაც მომსახურეობის სფეროს გვარდიას ძველებურად რაჭველები შეადგენენ. საჩივრის წიგნი მომეცია მხანაგო. რა გინდა საჩივრის წიგნი, ოქრო? და გუშინ თქვენთან კატლეტი ვჭამე. მერე ფული დღესაც გინდა რომ გადაიხადო. ეტები ხადო კი არა ის არ გინდა. კატლეტი ვჭამე და მოვიძამლე. ოდა დღეს საჩივრის წიგში უნდა ჩავდე რომ მომხმარებელს დამპალხორ საჭმევთ. შენ თუ ინტრიგანი არ ახარ ჩვენ კატლეტში ხორც რა უნდა ბოდიში აბა მარგოზა ერთი ეს მითხარი რა სიზამ ტყეში დათვირო შეკვ აქედან თუ იქიდან? შანსეს რა მნიშვნელოვან? იქიდან. თომს ვესვრი შეგასო. რომელ თომს? სანადირო თომს, ტულკას. თომი თუ არ აგაქვს? ნაჯახ ჩავარ ტყამში თავში. ნაჯახი თუ არ გექნა? ნაჯახიც არა მაქა.
ფიცალზე წამოვაგე. ფიცალის თუ არ დაგირჩა? მაშინ, მაშინ ხანჯალ შავცემში გულში. ხანჯალით თუ სახში დაგჩა? ა, სახში დამჩა. ო, არ წამამიღია? ო, არ წამამიღია. მაშინ გავიქცევი, არა რაოხნა. როგორ გასწრო? ხეზე აუძურები. ხე თუ არ არის ახლო მახლო? რა ლაით გავიჭერი და ერთი ხერო არ არის. შენ არ იცი თუ არა არის ასეთი ტყეები, უხეო. გვერო, თქვენ ჩემი ნათესავები ხართ თუ დათვის, კაცო. გამარჯო. დამისხი ერთი ჭიქა ბზე. მჟავე კიტრი. ნახე კაცო. რომანოზა. რა გამე? ჯო კაცი შემოვიდა ბუფეტში, ძედალია და მჟავე კიტრი არ მიაყოლა. რა საბარო, ვარ დაიჯერე მაგას. მართლაც გაუგონარი შემთხვევაა. მაგრამ უფრო უცნაური ამბები ხდება. შეხედეთ? დან როდის განაირად მოახერხა აფრასიონმა შვენიერი დესპინეს გაცნობა. გაცნობა კი არა, ცოლად მოყვანა. ხოჩა აფრასიონ. გილოსავთ. ხოჩა აფრასიონ, ხოჩა. თუმცა სირბილაძეს ჩამორჩა დაახლოებით. სათავის ახლა ჩვენი ჩემპიონი. გულში ჩასახუტებო რანული, ჩემო ხატო, ჩემო სისხლო რანული, აურა ფერ გამიჭირდა რანული, უშენობით ქუთაისო რანული, რანული, შენობით ქუთაისო რანული, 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 შენობით ქუთაისო რანული. შეიძლება დამავიწყდეს რანული, ქუთაისო გეკითხები რანული, მაგრამ დიდა საფიჩიხია რანული, თეთრი ქვები რანული, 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 რიონი და თეთრი ქვები რანული, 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 სავარდო და სამაის
რატომაც არა? ჩემპიონს სრული უფლება აქვს, არა გეგმიური, მაგრამ აქტიური დასვენებისა. რადგან მან აპრასიონს გაუსწრო დაახლოებით. Московское время 10 часов. ჩემი საათი რაჭულად ამუშავდა. დროს უდიდესი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით მთებში. გამარჯობა, ვიგენი. გამარჯობა. სამუშაოზე რა დაგვიანე რომანოს? ო, აგვიზარა გამიმფუჭდა. რა სამ? აბა. შანდეიგარ. ა. რაშო? რა დე მარტა შეგაც? არც დადის და არ დრეკავს. ხო? დიდი ხანია. არა. ორი წელი და იქნება ასე. მე რაღაც უცდი შეგაცო, ხელოსანს დავუხე. რას რა არაგო, სარისკო საქმეა, სულო გამიფუჭოს. ვიგენტი, რომელი საათია თუ გაცხრა? ეხლა. ეხლა აბაგუში. ო, მოიც ერთი. ნახე ერთი თუ გაცხრა. ნახო ერთი. 15 უგლი. აი. გასოგლია 15 ბიჭო. ხო. გასო, პატარა ის არი არა აქვს, რას მიჩერები ხა? არა. მერე რა? შენ პატრონს. მარგოზა. ბატონო. რა დროა ახლა? ახლა დასვენების დროა. ორაც ხელა. რა სტრე თუ იცი მარგოზა? გოლმოსავთხრი შეგაძლო ვერა ხედა. დააჯექი შენ. ო. მერე მიწას სადაკრე. მიწა ეგერ გამაკ დინარის ნაპირზე დაიქაოდი. ოუ, ესე შორს. აბა რა უყო შეგაძლო? რა უყო და? ხე? აქან ამოთხარე მეორე ორმო. ეს მიწა შეჭაყარე. რა გაგეკვირდა? სასარგებლო და საქმიანი რჩევა. ადამიანები უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. დავუზიაროთ გამოცდილება. რაჭველებს, როგორც სხვა ღირსეულ მამულიშვილებს, უყვართ ახლობლების დახმარება, კეთილი რჩევა დარიგებით. მიშველა ბიჭო, მიშველა. ბატონიკა ბიჭო, ნუ გაშინია, ჩამოხდი, ჩამოხდი. რომელი ხარ ბიჭო? ვერ გადმოხდები ბიჭო, ვერა. აი ბიჭო, მიშველა. აი, ვეჭამო. გადმოხდი, გადმოხდი. ვერა ბიჭო, ვერა, ვერა. ჰე, გადმოხდი, გადმოხდი, დაბანდე. აი ბიჭო, კიბე მომიტანე, ბატონიკა. რეი, რეი. უი, მე კიბე გვერდ მიდე შეგაცო. გვეგმოცდება აკა. აა ვერ ჩამოდის დაბლა ხომ? ვერა. მოიტანე თოკი. ახლა. თოკი? ჰა. ჰა, თოკი. ეს სოლე მაგლა. რა თუნა იმას თოკი? მოიცა კაცო შენ. რა მოგივიდა კაცო? აბა როგორ გინდა ჩამოიყვანო დაბლა? ეს სოლე. ჰა. ხეზე ნუახავ, ხეზე. აი, ხელზე მოიხვიე, ხელზე, ხელზე. მე ხო ხელზე, მაგრამ რა გამო, აჰა, ნახო. ახლა მაგრად ჩაეჭიდე მაგ თოქს, მაგრად, მაგრად. შენ კიდე დაკაჭე.
მოიცა მარკოს და შეგაძო მოიცა მაგრამ კი არა მაგ ხელი მოგიდებული რა გეჩქარა მოიცა ერთი ორი ჰეი მოიცა მარკოზა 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 ეი რას მერჩოდი თქვენ კაი ხალხო ა ვერ ვიჯექი ჩემთვირი ქანა ა რატომ მოიტანე თოკვი ეს არის ბიჭო ჩამოყვანა რა ვიცი კაცო ამას წინებზე მურმანა ჩაგვივარდა ჭაში და ამნაირად ამოვათრიეთ თოკით ჰა ამ დროს კი აბიბო სირბილაძე ამაყად განაგრძობს თავის ტრიუმფალურ რბოლას მას ტარს უკრავენ თითქმის მთელი მსოფლიოს დიდი ქალაქების მშვიდობიანი მოქალაქეები საიდან როგორ? ნუ თუ უკვე ცხათვე გავიდა. დაუჯერებელია. და ეს ყველაფერი მოხდა გაუჩერებლად. აფრასიონსა და დესპინას ხომ ერთი წუთითაც არ შეუწყვეტიათ სირბილი. ახლა კი ამ ურთულეს სუპერმარათონში მთელი ოჯახი მონაწილეობს. რაჭველი შვილები სამეული, წავედით. რომლებიც უკვე დიდ ინდუსტრიულ ქალაქებს უახლოვდებიან. გამოვიდნენ ერთხელ რაჭველები დიდ ქალაქში ნათესავის დასაფლავებაზე. უჰ. აბა. საბოშო. წავედით ახლა. წავედით. წავედით. მოიცად. სად მივდივართ ახლა ჩვენ? რა ვარიცი და სიგულის წინ ჩამოხედი კაცო. სადადა? საწოდავი მინა გორდეზიანის პანაშვიდი. ო. წავედით აბა. ო. დავიდეთ მარა. რა მარა შეგა? რო მივდივართ, სარ მივდივართ. მისამართი თუ იცით რომელი? არა. რა მისამართი არის შეგაცო? არ ვიცი, არ ვიცი. მე არ ვიცი. არავინ არის ჩით მისამართი? არ ვიცი. არავინ არის, არ ვიცი კაცო. სოფელში ჩვენებს ეწოინებათ მისამართი. ამ აღმოჩენამ საყოველთაო აღიარება ჰპოვა. მართალი არის ეს ბოშვი. მართალია. მაგრამ ჩვენი გვიშველება ახლა. სოფელში გავაგზავნოთ დეპეშა და შევეკითხოთ. გამარჯობა. გამარჯობა. რაჭა. სოფელი ჭიორა. ჯემალ გაგნიძეს. იცი თუ არა უბედური მინა გორდეზიანის მისამართი. შეგვატყობინეთ სასწრაფო. სადგურის მოედნის ფოსტაზე მოკითხვამდე. თანასოფლელთა სახელითა და დავალებით ბიგეთ წეთი დაწერილი გაქვს დეპეშა მაქს დრო გადიოდა მაგრამ ჩვენ ვიცით რომ სცენარეებიც კი ეგუებიან ახალგარემოს ასიმილაციის დიადითვისებით ხასიათდებიან ადამიანებით რაჭველების ნელ-ნელა გათამადნენ და რამდენიმე საათის შემდეგ მათ უკვე მოედნის სხვადასხვა კუთხეში ნახავდა კაც ვიძია ბიგენ. რომელი ტრანსპორტია ყველა ეს? ტროლეიბუსი. რატო გაც? დამული თუ ასე გარბის ბოშო რო უშვარასი. ე. ჯახანა. ო. გაიგე.
ვერ მიმასწავლე რომელი ტროლეიბუსი მიდის საბურთალოზე? მე-12. მადლობ თოქრო, მადლობ. არაფერს. ქალაქე რა სოცნე? ტროლეიბუს. მე-12. შვიდმა უკვე გეიარა. აა. აი რა. გაგძე, მოვა. 9. შეღამებულზე როგორც იქნა მოვიდა პასუხი რა ჭიდა. მარკოზა. მოვიდა პასუხი სოფლიდა. უჰ, შენაღა, შენაღა მერთმა. მინისტერსტვა სვიაზი SSSR. ტელეგრამა კუდა კამუ სადგურის ფოსტა მოკითხვამდე ვიკენტი გაგრძელს. შენი ყოფილა ბიჭო? ჩემი ყოფილა. შეკითხვაზე ვიცი თუ არა განსვენებული მინა გორდეზიანის მისამართი პასუხობთ. ვიცი თანასოფლელთა სახელი ჯემალ კაგნიძე. წავიდეთ აბა. წავედ. საით გაგიწევიათ მოკეთეებო? მისამართი თუ იცით? ჯემალ კაგნიძე ვიცის. რაჭაში. სტარტის დღიდან რამდენიმე წელიწადი და 2 თვე გავიდა. უნდა აღნიშნოთ, რაჭველები კარგი მორბენალი ხალხი, მატარებლითაც მარჯვედ დადიან. ჩვენ ვიცით მატარებელთან დაკავშირებული რამდენიმე ეპიზოდი რაჭველებზე. გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა. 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 გამარჯოს. სალამი განს. შაშმი განდე ელბადანო. მე ქუთაისში პატიმცემულო. ჩვენ ზელავში ვიარო. გინდა არავე? მე ძალიან სწორი გზა მაქვს გადასვალა. ხარკოვში მივდივარ საქმეზე. ეს როგორ გაზო? ქედავ შენა. ზედათარო ქუთაისში მიდის, ქვედა თელავში. ესა კიდევა ხარკოვში. ხედა სადამ დაწავიდა ტექნიკა. აბა, თქვენ საით მიდიხართ რო? რაჭაში. ა მარკო, გამარჯობა. ოი, ჩემთან ცოცხა. ოი. ხედავენ მართა მარკოზა? ზედათარ მევიწექი ბიჭო, რამდენჯერ წამეძინა, იმდენჯერ გადმოვარდი. მერე გაგეცვანა ვინმესთვის ადგილი შეგაცო? ჯო ვისთვის გაგეცვალა? არავინ არ იყო მატარებელში და. ო სასაცილოა რა? მე კი მგონია მარკოზის სწორია. სხვაგან რომ დაწოლილიყო, ხომ შეიძლება ბილეთი ამ გზავს გაეღვიძებინა? დაფიქრდით? თქვენი ფიქრეთ, მე კი ისევ ჩვენს მარათონელებს დავუბრუნდები. ჩემპიონი კი მიხვდება ჩრდილოეთ განედის მე-20 პარალელს.
საჰარის ტრამალები. მარათონისთვის ძალზე ძნელი, უმძიმესი პირობები. არც ჩრდილი, არც წყალი. გავიხსენოთ რაჭა. რამდენი წყალია რაჭაში? ნებისმიერი წყალი. მინერალური, წყაროს წყალი, მჟავე წყალი, მდინარის წყალი. თხვილად კი არ ამბობენ გასაცდელი ჟამს რაჭველი ქალები. რა ვქნა, რა წყალში გადავარდეო? აქ იმდენია წყალი, ისე დიდი არჩევანი. ეს რა არის? რახმაურია. აკლემების ქარავანია თუ მარტორქების ჯოლი? ხო არ დაიღალეთ ხა? არა, აფრესიან საყვარე. ჩემპიონს უჭირს, ჩემპიონს ესმის ავის მაუწყებელი ნაბიჯების ხმა. მაინც ვინ დაიმარჯვებს? ის რაც წინათ იოლად ჩანდა, ახალ სადაოდ იქცა. სირბილაძე თუ აფრასიონი თავისი ოჯახით? აფრასიონი თუ სირბილაძე? აქ უკვე ნიძლავი და კამათი შეიძლება. რაჭველებს კი უყვარს კამათი. მათ იციან ნიძლავისა და კამათის ფასი. გამარჯობა, რომეროშენი! ჯოგოს გამომაი. მოდი, გამოცანა უთხრა, ნიძლავზე მე და შენ ერთმანეთს, ა? არ მინდა. რატომ რატო? იო, შენ მომიგები ვიცი. შენი მარეთ იჩები თუ მაინ? დაგეკ. დაგეკ. აბა რა არის? ტყაში შებრინდა და შავი იყო. შავი იყო? ჰო. შავი თუ იყო, გამეჩი იქნებოდა. აა, წაგე, წაგე. შაშვი იყო. გამეჩი როდის იყო, როფერმა კომიშვარა. ხა გითხარით უკვე, წავაგებ მეთქი არა. ახლა შეგვი, შენი რიგია წესით. შენი. კედელზე სამი ფეხით შევეთ. ჰო. და ოთხით გამოვეთ. ჰო. მეტა რა უნდა იყოს? ჰა. სამი ფეხით შეხვედი და ოთხით გამოხვედიაზო? მე მგონი. სამი ფეხით შეხვედი, ოთხი? კი, მაგრამ მე ოთხი ფეხის დაიდო გაშედათო? ჰა? საგმეს მაგაშია და ოთხი, სამი ფეხით. ჰა, ეს ის არის, ბიჭა, ის. არა, ზოგვარ. ო, არა. ოთხი ფეხი შეხვედი. გასტა, გასტა, თავი! დაიაბა, ზავაგე! გამაუშვი. აშე, თუმანი! ოღონდ მითხარი, თუ კაცი ხარ! რა არის ეს? აა, ჯერმანეთ, შენ გეკუთნი. ვერც მე გამევიცანი. როგორ, როცო? რა ვარდა ოთხი ფეხი დროხა კი არა ვარდა გაზა. ბრავო! ფინიშამდე 2 კილომეტრი დარჩა. რა შეაფრასიონი საიდუმლოება, როგორ შეძნო ოჯახის შექმნასთან ერთად ჯართელობის შენარჩუნება? როგორ გაანაწილა თავისი ძალა ამ სუპერმარათონის განმავლობაში? მასვე მიმართოთ ამ შეკითხვით. ვერ არ დამთავრებულა. აბა, მომღერვით. არ მიკურს პასუხი, რომ ვერ მივიღე. წინ დახედულობა და სიფრთხილით მიდგომა დაკისრებული საქმისადმი ყოველთვის გამოარჩევდა რაჭველ კაცს. ხა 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 რომელი სოგოა? ნიღვია. ნიღვია, ღვერთების საჭმელი. ა, შენ თუ ჭამ. არა. ხოდა ჯერ შენ გასინჯე. მე ვერ გავდედა ოქროებო. მართალი? რა მართალი კაცო? რა და სოგოა. იებო. ჯერ ამას ხარ გავასინჯოთ. ე? მიუტანები კენტი სოკო? გაეგიდებოშო, ნახე ერთი რა მოუვა.
ერთ საათს ელოდნენ რაჭველები, ორს. არ ჩანს ბიკენტი. ბოლოს მარკოზმა ამოიოხრა და... ერთი მაგიდე და ცავადირე, რაც იქნება, იქნება. Saydan mı yine falan mı aklıma geldi? Şu saydan gelen acayip bir şey ben Julian tavsiye ettim. Bir kenti de var, hiç zagluka. Mo bu da zagluka. Gamodis, darok. Darok. Da ubedu. Mankana deja. Mankana. Ki. Mankana. Oh. Tazabulma Molodin ma apogias miaktsia, ai satsa damtavrdeba saukunis supermaratoni. Damtavrdeba ik sadats daitsqo chventan kalak onshi. Ramouvita rasheba. Rogor tu ras. Ესახლა ნევილოთ დასაშვება! ფინიშამდე 20 მეტრი გადარჩა. დიახ, მთელი ძალები ამოწურა აბიბო. მაგრამ ეს არ ხდება. აჰა, რაჭველი მაინც რაჭველად რჩება. ის არასოდეს კარგავს იუმორის გრძნობა. ათაშორის ეს სასაცილო ისტორიების თავის თავზე მოიგონეს თვითონ რაჭველებმა და არავინ სხვა. დაიმახსოვრე თვითონ რაჭველებმა. ჭეშმარიტ კეთილშობილები. მათ პირველი და მეორე ადგილები გაიყვეს. ოქროცა და ვერცხლის, ვერცხლისა და ოქროც. აფრასიონი მოიქცა ისე როგორც ნამდვილ რაჭველ სპორტსმენს შეეფერება. მან კიდევ ერთხელ დაგვანახა რომ სუპერმარათონში მთავარია მონაწილეობა და არა გამარჯვება. სპორტში ისევე როგორც ცხოვრებაში იმარჯვებს სიყვარული, სიკეთე, მეგობრობა. აი საიდუმლოს ამოხსნაც. აი პასუხი. ჩემთვის ახლა კი ცხადზე ცხადია რომ წინაპრებმა და მათ შორის წერეთელმაც რაჭველებს დაუბარა იყვნენ კეთილნი, შრომის მოყვარენი, მებრძოლნი, მიზანსწრაფულნი და გონიერნი.
რაც შეეხება სისწრაფეს. Ну დაუჯერებთ ამ ანეკდოტებს რაჭველებს. ხომ დარწმუნდით რომ გამარჯობა მხოლოდ სისწრაფეს არ მოაქვს. შეიძლება პირიქითაც მოხდეს ხანდახან. ჩვენი ცხოვრება ხომ მარათონია და რა სპრინტი. ახლა კი დროა გითხრათ ერთ ჩვენებური ანდაზზე. რაჭველებს დითხას რომ უყურო, თვითონაც გარაჭველდებიო. ასე რომ თქვენც ჩემო ძირფასო ნაყურებელო, ცოტათი გარაჭველდით. Thank you.